ჯიპას თავისუფალისა და აგრარული უნივერსიტეტების სტუდენტები რუსთაველის მეტროსთან შეიკრიბნენ. ისინი სოლიდარობას უცხადებენ ქვეყანაში მიმდინარე საპროტესტო აქციებს და მხარდაჭერას გამოხატავენ თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტების მიმართ. შეკრებილები მოგვიანებით რუსთაველის გამზირზე გადაინაცვლებენ, სადაც საერთო მოთხოვნებს შეუერთდებიან. გათავისუფლდნენ აქციების მიმდინარეობისას დაკავებული პირები და ჩატარდეს ხელახალი არჩევნები. თავისუფალი აგრარული უნივერსიტეტის და ჯიპას რამდენიმე სტუდენტი შევიკრიბეთ იმისათვის, რომ ჩვენი სოლიდარობა გამოხატოთ იმ სტუდენტების მიმართ, რომლებიც უკვე ორ კვირაზე მეტია იმყოფებიან თეატრალური უნივერსიტეტის პირველ კორპუსში. ჩვენი და მათი მთავარი მოთხოვნა, რაც რის მიმართაც ჩვენ სოლიდარულები ვართ, არის ის, რომ მათი რექტორი გაესაუბროს ამ სტუდენტებს, გაიგონოს მათი ხმა, გაიგონოს მათი მოთხოვნები, რა უჭირთ, რატომ ითხოვენ იმას, რასაც ითხოვენ და რა თქმა უნდა ზოგადად პროტესტის ფონზეც ისინიც და ჩვენც ვითხოვთ, რომ ჩატარდეს ახალი არჩევნები და გათავისუფლდეს ყველა პოლიტპატიმარი. მინდა აღვნიშნო, ძალიან მიხარია საზოგადოებრივი მაუწყებელი აქ არის და გვეძლევა შესაძლებლობა გესაუბროთ ამ არხიდან. მეორე რიგში ეს ბრძოლა არის დიდი ბრძოლის ნაწილი და ამას ასევე აღნიშნავს ბანერებზე გამოტანილი დიდი ასოებით სიტყვა სოლიდარობა. ჩემი პრობლემა როგორც სტუდენტის, სხვა უნივერსიტეტის სტუდენტის პრობლემაც არის, თუ ის სისტემურია და აი ამ სისტემური პრობლემების შეცვლისთვის ვიბრძვით ჩვენ, როგორც ინსტიტუციებში, მაგალითად საგანმანათლებლო ან საზოგადოებრივი, ასევე პოლიტიკურ ინსტიტუციებში.